მოგესალმებით, საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა შიდა ქართლისა და მცხეთა-მთიანეთის საოლქო პროკურატურასთან კოორდინაციით გატარებული ოპერატიულ-სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ქრთამის აღების ფაქტზე შქმერეს ადმინისტრაციულ ერთეულში ონის მუნიციპალიტეტის მერის წარმომადგენელი ზ.ჯ. დააკავეს. გამოძიებით დადგენილია, რომ ბრალდებულმა სამსახურებრივი უფლებამოსილების განხორციელებისას პირადი მატერიალური გამორჩენისა და სარგებლის მიღების მიზნით მის სამოქმედო ტერიტორიაზე სასარგებლო წიაღისეულის ტორფის მოპოვების სანაცვლოდ მოქალაქეს ქრთამის სახით მოსთხოვა და გამოართვა 1800 ლარი, რა დროსაც მოხდა მისი დაკავება. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 338 მუხლის პირველი ნაწილით, რაც სასჯელის სახედა ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური მომავალშიც გაატარებს საფინანსო-ეკონომიკურ სფეროში ჩადენილი დანაშაულის წინააღმდეგ სისხლის სამართლის მკაცრ პოლიტიკას. მადლობა.